Ბრუნდებით პირდაპირ ეთერში ეს ღამის მთავარი სპეციალური გამოშვება, რომელიც მიყვავს ნაციონალური მოძრაობის ოფისიდან, რადგან დღეს ნაციონალური მოძრაობის ლიდერმა დიდ მიტინგზე დაანონსა მასობრივი შიმშილობის დაწყება და დღეს ამ ოფისში არის უამრავი ადამიანი, დგება სიები, გარეთ ეწყობა ინფრასტრუქტურა იმისათვის, რომ შიმშილობა დაიწყოს. ძალიან მძიმე პროცესი, თუმცა ნიკა მელიამ გადაცემის პირველ ნაწილში ახსნა თუ რატომ გადაწყვიტა, რომ სწორედ ბრძოლის ეს მეთოდი აერჩია ამ ეტაპზე და თქვა, რომ ეს არის მხოლოდ ტაქტიკური ნაწილი იმ სტრატეგიული ბრძოლის, რომელიც აქვს წამოწყებული ნაციონალურ მოძრაობას და მთლიანად ოპოზიციას და ამ ბრძოლის მთავარი მიზანი ახლა ამ ეტაპზე არის მიხეილ სააკაშვილის გათავისუფლება. ჩვენ ვილაპარაკეთ ამაზე, მწვავე კითხვებიცაც, კრიტიკული კითხვებიც დავსვი, რამდენად სწორია შიმშილობის არჩევა როგორც ბრძოლის მეთოდად ამ ეტაპზე, მაშინ როდესაც ადამიანებმა უკვე ემოციურად ადამიანები ძალიან დავიხარჯეთ, მაშინ როდესაც ჩვენ თვალყურს ვადევნებდით შიმშილობის პროცესს, რომელიც დაიწყო მიხეილ სააკაშვილთან, შემდეგ ამ პროცესში ჩაერთო ელენე ხოშტარია და ნაციონალური მოძრაობის სხვა წევრები. თუ არ გინახავთ ნიკა მელიას პასუხები ამ კითხვებზე, აუცილებლად ნახეთ. ეხლა კი გადავდივარ იმ ადამიანებთან, რომლებმაც გადაწყვიტეს, რომ ჩაერთონ ამ მასობრივ შიმშილობაში, მათი გადაწყვეტილება და მინდა რომ თქვენი თავით წარადგინოთ და თქვენი არგუმენტაცია რამდენად სწორად მიგაჩნიათ ბრძოლის ეს ფორმა პირველ რიგში და რატო გადაწყვეტეთ, რომ თქვენ მონაწილეობდეთ ამ ბრძოლაში? ბერდია საქართველოს მოქალაქე, იმიტომ გადავწყვიტე, რომ საქართველოს მესამე პრეზიდენტი არის ტყვეობაში. ეს ტყვეობა უნდა დასრულდეს და ჩემი პროტესტის იმით შიმშილობას, რომ შიმშილობა დავიწყო, სანამ არ განთავისუფლდება საქართველოს მესამე პრეზიდენტი. კი ბატონო, მამარამი თქვენ თუ შეიძლება თქვენს გითხარით თქვენ შესახებ და თქვენი მოტივაციის შესახებ, თქვენ მე მგონი მიიღეთ გადაწყვეტილება, რომ ამ შიმშილობის პროცესში დიახ, მოგესალმებით, მესალმები მაყურებელს. მე მივიღე შიმშილობის გადაწყვეტილება, რადგან ეს მიმაჩნია სწორე გზად და რა მიმაჩნია, იმიტომ რომ როგორც ჩვენმა დღევანდელმა პრეზიდენტმა გააჟღერა თავისი თითქოს და ხალხის შემრიგებლობითი პოზიცია, ზუსტად რა არის, იცით, მან აღიარა, მე ასე ვიტყოდი, მე არ ვარ დიდი პოლიტიკოსი, მაგრამ ლოგიკური აზროვნება ნამდვილად გამაჩნია, კარგად ვერ ვერკვევი წინადადებათა სინტაქსსა და მორფოლოგიაშიც და როდესაც მან თქვა, რომ იმ პრობლემებზე დაიწყო საუბარი, რაც ნაწილი, რა თქმა უნდა, მცირეოდენი, თუმცა რეალური და ამას დასცინა კიდევ საქართველოსთან ახალგაზრდობათა ნაკადებით დიდი ოდენობით გადინება, ფაქტიურად მან ჩვენი ქვეყნის პანაშვიდი აღიარა, ასე ვთქვათ. და ნამდვილად, როგორც ბატონმა ნიკა მელიამ თქვა, ეს არც ერთი წუთი და არც ერთი წამი დასაკარგი არ არის და თუ ის პრეზიდენტი დღევანდელი ქალბატონი სალომე ზურაბიშვილი გულწრფელი არის და გულწრფელი იყო მის განცხადებაში, ჩვენ ასეთი პროცესიც მას დავეხმარებით აი ამ პროცესის დაჩქარებაში და შევხედავთ, რამდენად გულწრფელი იყო მართლა ის თავის პოზიციაში და თუ არ იყო ეს მისი მხრიდან ნაკარნახევი ის ნაკარნახევი თუნდაც ბიზინა ივანიშვილისგან, თუნდაც რა ვიცი, ვისგან იღებენ ნაკარნახევი გადაწყვეტილებები ჩვენ ყველამ კარგად ვიცით. კარგი კარნახია. და როგორ? კარგი კარნახია, თუ ვინმე მოკარნახა, რომ კარგი კარნახი არის, მაგრამ ეს უბრალოდ არ იყოს, იცით რა, დროის გაწელვის, დროის რაღაცა გადაგორების, რაღაც საკითხის, სხვადასხვა საკითხების შეფუთვის, თუნდაც ჩვენი მესამე პრეზიდენტის განთავისუფლების დროის გაწელვის პროცესი თითქოს არ იყო. როგორ არის, იცით, მე როგორც სასულიერო პირმა კარგად ვიცი ეშმაკევის სტრატეგიები. ასე ვიტყოდი მე. და ეშმაკი როგორ ატყუებს საერთოდ ადამიანს და საერთოდ როგორ თრგუნავს სიკეთეს. ის რაღაც სიმართლის დოგვის მარცვალზე ფუთავს და აშენებს დიდ სიცრუეებს, რომელსაც მე ერთ ხელის გამოყრით დაანგრევს. და თუ ნამდვილად ეს არ იყო კიდევ განმეორდები ნაკარნახევი და ან დაუშვათ რაღაც მოსატყუებელი რაღაც პოზიცია მისგან დროის გაწელვის მიზნით და თუ ეს მართლა მისი ალალი და გულწრფელი ჩვენი ქვეყნის საკეთილდღეო განცხადებაა,
ეს პროცესი ნამდვილად დააჩქარებს ეს მიდგომა ნამდვილად დააჩქარებინებს მას ამ გადაწყვეტილების დროულ სისრულეში მოყვანას და მართლაც რატომ უნდა ველოდოთ ესე იგი თუ ის აღიარებს რომ ქვეყნიდან გაედინება ახალგაზრდობა ხომ ჩვენი ქვეყნის მომავალი თაობა არის ხო და მომავალი თაობის დაკარგვის შედეგად ჩვენი ქვეყნის მომავალი რა უნდა იყოს ხო ეს ფაქტიურად დასამარების გამოცხადება აღიარება მისი მხრიდან და ესე იგი ჩვენ რას უნდა დაველოდოთ რომ სანამ უკანასკნელი ახალგაზრდა ადამიანი არ გავა ქვეყნიდან გარდა მაგისა კიდევ მე ვაპროტესტებ ამით გამოვხატავ ჩემ პროტესტს იმისას პროტესტს და რა ვიცი კიდევ რა შეიძლება დაერქვას რომ მაგალითად აი პატივაყრილ ქვეყანაში პატივაყრილ სიცოცხლეს მე მაგალითად სიკვდილს ვამჯობინებდი თქვენ წეგან კითხვა დაუსვით ბატონ ნიკამელიას ძალიან ყურადღებით ვისმენდი კითხვასაც და პასუხსაც რომ ესე იგი რამდენად სწორედ მიგაჩნიათ როცა ადამიანების სიცოცხლე საფრთხეში დგება ხო ერთის მხრივ ჯანმრთელობის დასუსტება შეიძლება გამოიწვიოს რაღაცა მომენტები მაგრამ მე პირადად ჩემ თავზე ვიტყვი არავის თავს არ ვახვევ რომ მაგალითად მე ნაძრახ სიცოცხლეს სიკვდილი მირჩევია სანამ ვინმე პატივს ამყრის მანამდე მე მაგალითად ზეციურ ცხოვრებას უფრო ვამჯობინებდი ვიდრე ამ ქვეყანაში იმ პატივაყრილ ცხოვრებას და ღირსებააყრილ ცხოვრებას რომელიც მაგალითად ჩვენ მესამე პრეზიდენტის პროცესში ვნახეთ როცა ის მოტყუებით გადაიყვანეს ციხეში ხო და როცა ყოფილ პრეზიდენტს რომელმაც ქვეყანა აგვიშენა ასე ექცევიან მე ან სხვას ან რიგით მოქალაქეს რამდენად უფრო მეტად შესაძლებელი იქნება და წეგან ნიკამელიამ სწორედ ბრძანა და მე უერთდები მის აზრს კეთილგონიურ აზრს იმაში რომ ეხლა მაგალითად მე ვერ ავიღებ თოფს და ხმარს და ვერ დაუწყებს ვიღაცას თოფის როლას და მოკლას ხო და ჯერ ეგეთი რა არის იცით არც იქნებოდა როგორც რეალობიდან გამომდინარე ის რომ როცა ჩვენ ვაცნობიერებთ რომ დღეს არის უზურპატორი ხელისუფლება რომელიც ყველაფერზეა წამსვლელი და მართლაც ბატონ ნიკამელიას სწორედ და კეთილგონიერი გადაწყვეტილება კი იმაში რომ არ დაგზოგავს დაგზოგეს ჩვენ როცა თვალები დასთხარეს ჩვენ ახალგაზრდობას ხო არ დაგზოგეს და არც ახლა არ არის გარანტიები იმისა რომ ჩვენ დაგზოგავენ და ზუსტად ეს პროტესტის ფორმა მიმაჩნია სწორი დროული და მე უართდები იმიტომ რომ აი რას გამოიწვევს თქვენი აზრით აი რა ტიპი ემპათიას გამოიწვევს მთლიანად საზოგადოებაში და აი როგორ ხედავთ ამ პროცესის განვითარებას ამ შიმშილობის პროცესის რა გავლენა შეუძლია მოახდინოს ისეთ ცინიკურ და ზიზღით სავსე ხელისუფლებაზე როგორც ქართული ოცნებაა რომელიც ყველაფერზე აგდებულად ლაპარაკობს და შიმშილობის პროცესში ჩვენ ვნახეთ სააკაშვილის შიმშილობის პროცესში რა გაუკეთა მესამე პრეზიდენტს ხო აი გონიათ რომ ეს გავლენას მოახდენს ამ ხელისუფლებაზე თუ ფიქრობთ რომ ისევ იმ კითხვას დაგისვავთ სალომე ზურაბიშვილზე უფრო მოახდენს გავლენას ეს შიმშილობის პროცესი ჩემი აზრით თუ სიბრძე და გონიერების სადღაც პატარა ნაწილი არსებობს სალომე ზურაბიშვილში მან თავისი პოზიცია სწორედ უნდა გამოიყენოს რამე თუ მსგავსი შესაძლებლობები მხოლოდ ერთხელ ეძლევა ადამიანს და თუ ჩვენ ცოდვებზე ვისაუბრებთ არ მგონია რომ ვისმეს ვინმეზე რამე ნაკლები ცოდა გააჩნდეს და ჩვენ საყოველთაო ლოცვაშიც ვიცით რომ მოგვიტევეთ ჩვენ თანანადებნი ჩვენი ვითარცებ ჩვენ მიუტევეთ თანაბდეთა მათ ჩვენთან და თუ მას უნდა რომ რაიმე ცოდვა მიეტევოს ცხოვრებაში თუ მას უნდა რომ შევიდეს როგორც ღირსეული პრეზიდენტი ჩვენი ქვეყნისას ისტორიაში მე ვფიქრობ რომ ეს ნაბიჯი უნდა გადადგას და თქვენ ამ პროცესით ამ არაძალადობრივი შიმშილობის ამ ფორმით ანუ არაძალადობრივი პროტესტით დაეხმარებით მას რომ პროცესი დააჩქაროს შევაჯამოთ თქვენი ნათქვამი არა მხოლოდ მას არამედ მე მინდა რომ მაგალითი მივიცე სხვა დანარჩენ სასულიერო პირებსაც რომ რა არის იცით მე დავესესხები ჩვენ პოეტებს და ვიტყოდი ასე რომ არც კაცი ვარ რომ ცოცხალი მკვდარს ემსგავსოს იყოს სოფელში და სოფლისთვის არა იზრნოს და გუთნის დედაში წერია კიდევ ნათლად ასეთ აფორიზმს მოვიხმარიებ რომ რად მინდა ხმალი გინდ იყოს მჭრელი თუ სიმართლისთვის დამიჩნდება რად მინდა ვიყოს სასულიერო პირი რად მინდა სიცოცხლე თუ კი ის ჩემი ქვეყნისთვის წამლად აი ძნელბედობის ჟამს და ისეთ პროცესში როცა მართლაც უკვე აი რუსის ჩექმის ქვეშ თაკ ანექსიაში ვართ უკვე შეთრეულები უკვე უფსკრულშია გადაჩეხილი ჩვენი ქვეყანა როცა უკვე კრიმინალები წყვეტენ ჩვენი ქვეყნის ბედს როცა არ არსებობს არანაირი სამართლო
სამართალი, როდესაც მოქმედი პროკურორი თავის ახლობლებზე გაფორმებულ დაჩებს იშენებს, ფეშენებელურ დაჩებს და ქონებებს აბანდებენ, იტაცებენ საქართველოს ქონებას, აგვიფეთქეს საყდრისი, რომელიც არც ერთი მმართველობის დროს, არც ერთი პრეზიდენტის დროს, არც ერთ პრეზიდენტს და მმართველობას არ უკადრია და დღეს ჩვენ პრეზიდენტს, რომელიც ქვეყანა აგვიშენა, დღეს იმას ედავებიან, რატო ჩაიცვა ორი პიჯაკი და რატომ იყიდა ყვავილები თუ რაღაც სისულელეებს, რომელიც სირცხვილიც კი არის ამის გაჟღერება. იცით რა არის? არსებობს ასეთი ხალხური ანდაზა, ისეთმა ფურმა დამწიხლოს, რომელიც ჩემზე მეც იწველებაო. რა გააკეთეს ის გამოდიან ეს კიდევ მეხუთე კოლონიად ქცეული ეს საპატრიარქოს კულუარებში მყოფი ვითომ მეუფე, ჯერ ერთი მეუფეები, რას ქვია? მეუფე არის ერთადერთი იესო ქრისტე, რომლის სისხლსაც და რომლის ჯვარცმასაც და მსხვერპლსაც გააჩნდა გამოსყიდვის ეკვივალენტი. ესე იგი გამოდიან და ისეთ რამეებს კადრულობენ, სიძულვილით ენით გადაგებენ, ისეთ მაღალ იერარქიულ პოზიციაზე მყოფი დაუშვათ, როგორც არის მესაყდრე და გვახსოვს ჩვენ განცხადება, ხო? რომ რას ქვია შერიგება, რას ქვია, აბა რა არის მაშინ ქრისტიანობა თუ არა სიყვარული? აბა რა არის? და ალბათ, რა ვიცი, მე ყველა მიცის და ტელემაყურებლებმაც, საზოგადოებამაც არც ერთი აქცია არ გამიცდიან და ყოველთვის ვამბობ იმას, რომ დაე ბოროტი გამოდგეს თავის ბოროტებას და უსამართლობამ ხელი აიღოს თავის ძრახვებზე, რადგან ჩვენ სიყვარული გადაგვარჩენს, ერთობა გადაგვარჩენს და ის საღი აზრი გადაგვარჩენს, რომელიც რომ ჩვენს ქვეყანას ფონზე გაიყვანს და ეს არის ჩვენი ქვეყნის ევროინტეგრაციის გზა. ეს ჩვენ კარგად ვიცით და ეს 2x2 4-ია. გარდა მაგისა კიდევ აბელის უმანკო სისხლის არ იყოს დღეს ჩვენი გმირების, ჩვენი ახალგაზრდების, იმ ლომგულა ვაშკაცების დაღუპული გმირების სისხლი ზეცას შეხადადებს და შეღმუის და ჩვენ რა ნამუსით გვინდა რომ ამას გადაუაროთ. ეს თითქოს არ მომხდარა და ეს გავაფარჩივოთ რაღაც ისე თითქოს არაფერი, მაგრამ აბა იმათ დედების გულში ჩავიხედოთ, იმათი ოჯახის წევრების გულში ჩავიხედოთ, იმათი დარჩენილი შვილების გულებში ჩავიხედოთ, რომლებმაც დაკარგეს მამები, შვილები და საერთოდ ქვეყანამ ჩვენ დავკარგეთ ჩვენი საჯიჭე და ვაშკაცი ბიჭები. ეს არ არის ხუმრობა საქმე თუ მე თქვენ კითხვა რაც დამისვით, მე იმის იმედი მაქვს, რომ აი ეს პროტესტის ფორმა შეიძლება მძინარე გამოაღვიძოს. და ღმერთმა ქნას, რომ ეს ასე იყოს, რომ როგორღაც უკვე მიტაცებული ხელისუფლება, მიტაცებული ქვეყანა, არჩევნები და საერთოდ ყველანაირი რა ვიცი, სამართალი აღარ არის. ესე იგი, უშვებენ კრიმინალებს, ვინც მართლა კვლელობა ჩაიდინა, მე ახლა პატიმრობის არავის დაპატიმრების და არავის დაუშვათ ციხეში ყოფნის მომხრე არა ვარ, მაგრამ გამოუშვეს მკვლელი ადამიანი და გაამართლეს იმით, რომ ესე იგი თითქოს ეს იყო აუცილებელი მოგერიების საჭიროება. მაგრამ მე ვიტყვი აქ, რომ აუცილებელი მოგერიების საჭიროება ვილაპარაკობთ ალბათ ზვიადაურზე, ხო? თუნდაც ზვიადაურზე, მე ახლა პიროვნულად მისი ჯავრი არ მაქვს, მაგრამ მე ამ შემთხვევაში მე კონკრეტულ აქცენტს ვაკეთებ, რომ ჩვენ ქვეყანაში უკვე კანონი აღარ კანონობს და უსამართლობაზე. ესე იგი, ისე ვიძახით აუცილებელი მოგერიების საჭიროება, რომელიც მან თვითონ შექმნა თავისი კრიმინალური მიდგომებით და გარჩევებით. მან რო გაიგო, რომ კონფლიქტი იყო, ის არ გაქცეულა პატრულში არ დაურეკია და კანონის უზენაესობა არ დაუყენებია წინ. გესმით და ესე იგი, პრეცედენტი კრიმინალური, რომელიც გარჩევა თვითონ შექმნა და იმონაწილევა, ესეთი უნდა გავანთავისუფლოთ ჩვენ 50,000 გირავნოს სანაცვლოდ და პრეზიდენტმა, რომელიც შეგვიქმნა ქვეყანა, რომელმაც კრიმინალს თავი არ ააწევინა მაღლა, ჯერ ზუსტად ღვთიური მიდგომება არის ასე, რომ ბიბლიაში წერია, ღმერთი არის წესრიგის და აღშენებლობის ღმერთი და ზუსტად აი ამ საფუძვლებზე, ზუსტად მესამე პრეზიდენტმა ბატონმა მიხეილ სააკაშვილმა ჯერ მოგვიწესრიგა ქვეყანა და მოწესრიგებას მოაყოლა აღშენებლობა. აი ესეთი პრეზიდენტი კი ყავს გამოკეტილი საფყრობილეში და არის პუტინის და რუსეთის
მარამი დიდი მადლობა თქვენ ძალიან საინტერესო შეფასებისთვის. ხა ნიკას ორ ნიკას მინდა ვკითხო. ნიკა თქვენიდან დავიწყოთ. ნიკა ფარულავა ყველა მიცის, იმიტომ რომ ძალიან აქტიური ადამიანია, აქტიური მოქალაქეა, რომელიც ამ სამოქალაქო პროტესტში, რა ვიცი, უკვე ძალიან დიდი ხანია ჩართული და სხვადასხვა პროტესტის ფორმებში, ხო, მიგიღიათ მონაწილეობა. მაგრამ ეხლა მაინტერესებს თქვენი გულწრფელი აზრი, როგორ მიგაჩნიათ, ეხლა ბევრ პროტესტში ყოფილ ხართ, პიკეტირებაზე, რაღაცა მიტინგებზე და ასე შემდეგ. ფიქრობ, რომ ეხლა სწორი გადაწყვეტილება, შიმშილობა, როგორც ბრძოლის მეთოდად არჩევა და აი რატო იწყებს თავად თქვენ შიმშილობას? ხო, პირველ რიგში ვთვლი, რომ აი პოლიტიკაში რაღაც რო ვაკვირდებით, მით უმეტეს ახალგაზრდები ხშირად სიტყვებან დაკარგეს ფასი. მათ ყველაზე მეტად ესმოდის პოლიტიკოსებს, როდესაც რაღაცა სახელს დაარქმევენ და შემდეგ ქმედება არ მოყვება ისეთი, როგორიც აი კონკრეტულ შეფასებებში თუ ვამბობთ, რომ ქართული ოცნება არის გამოცხადებული ავტორიტარიზმი, რომელიც ტრანსფორმირდება მათ შორის კი დიქტატურაში, შეიმჩნევა კონტურები და ასე შემდეგ და მსგავსი სპიჩებით გამოდიან ეთერებში, აქციებზე და შემდეგ უკვე აღარ ხდება იმ ზომების მიღება, რომელიც ხშირ შემთხვევაში საჭიროა, მაგრამ ძალიან დიდ გააზრებას მოითხოვს, ხო? თუ ვამბობთ, რომ ქართული ოცნება გაცდა სამართლებრივ კონსტიტუციურ, მათ შორის პოლიტიკურ ჩარჩოებს, ხო? მაშინ უნდა დავიყვანოთ ყველაფერი იქამდე, რომ ეს უკვე პოლიტიკა აღარ არის, თქვათ ისტორიულ გზაგასაყარზე და მართლა უნდა ვთქვათ, რომ შუა აღარ არსებობს. არსებობს ორი გზა, არსებობს მივდივართ ან რუსეთისკენ და ეს რუსეთიც პუტინმა რამდენიმე დღის წინ თქვა, არანაირი საბჭოთა კავშირი არ არსებობდა. არ არსებობდა არანაირი კავშირი, იყო რუსეთი დამპყრობელი, რომელსაც დღემდე მისტირის და ღარიბაშვილმაც გუშინ წინ დაგვიანონსა, სუვერენული დემოკრატია. ყველაფერს დავარქვა თავის სახელი, სად მივდივართ და შესაბამისი მეთოდებით ვებრძოლოთ. გადავხედოთ, რატომ იმაჩნია, რომ სწორი გადაწყვეტილება იყო და აი სწორი გადაწყვეტილება რომ იმაჩნია, ვინმე არ გაიგოს ისე რომ აი ვცდილობ რომ ვინმეს მოუწოდო რომ ამ პროტესტს შემოუერთდეს. არა, ეს არის პროტესტის ერთ-ერთი სახე და სხვებს შეუძლიათ სხვანაირ პროტესტს მიმართონ უამრავი მეთოდი და უამრავი გზა არსებობს და გაგვივლია ეს ეტაპი. თუ ვამბობთ, რომ ქართული ოცნება არის ავტორიტარიზმი, თუ ვამბობთ, რომ მივდივართ რუსეთის გზაზე და არის კონტურები იმისა, რომ გავხდეთ პოლიტპატიმრებით სავსე რუსეთის გუბერნია, მაშინ ვებრძოლოთ ისე, როგორც ისტორიის განმავლობაში ამარცხებდნენ ავტორიტარიზმს, ამარცხებდნენ დიქტატურას და ეს იყო პირადი თავგანწირვის მაგალითები. თუ ვთხოვთ საზოგადოებას, რომ ჩაერთონ საპროტესტო გამოსვლებში, მაშინ საზოგადოებას უნდა ვაჩვენოთ რეალურად რაზე ვართ წამსვლელები იმისთვის, რომ მართლა პოზიტიური ცვლილებები მოუტანოთ ქვეყანას და მართლა ერთხელ და სამუდამოდ ყველამ გავითავისოთ ის, რომ ეს ქვეყანა ვერასდროს ვერ გახდება რუსეთის გუბერნია და უბრალოდ არ გახდება. ეს ყველაფერი უნდა ვაჩვენოთ საზოგადოებას, რომ მათ ირწმუნონ, რომ მე ბრძოლაში მივყვები ადამიანს, რომელიც წამსვლელია ყველაფერზე, ოღონდ ეს ყველაფერი არ არის ის, რაც ჩვენ აი როგორც ახსენა ნიკამ, ერთმანეთის გამო ერთმანეთის სისხლის ღრა. არა, ეს არის არაძალადობრივი პროტესტი. ფიქრობთ გულწრფელად ეხლა რომ თქვათ რაღაცა, ნუ კი წინა საახალწლო პერიოდი ეხა აზრი არ აქვს რამის პიკეტირებას, იმიტომ რომ არ მუშაობს სახელმწიფო უწყებები, იხურება, ნუ ყველა რაღაცა ახალწლო განწყობაზეა, ბევრი მათ წინა საახალწლოდ მართლა ძალიან ძნელია, რაღაცა ბრძოლის ფორმებზე ლაპარაკი და არ დიდი არჩევანი არ არის. აი ეხლა ამ პერიოდში ეს სწორი მეთოდია, სწორი მეთოდია ჩემს და გეტყვით რატო. ჩვენ ხშირად ვაპელირებთ ხოლმე, აი რას აკეთებს საერთაშორისო საზოგადოება, რატომ არიჩენენ დიდ ყურადღებას და ასე შემდეგ. ამ ყველაფერს ჭირდება ქმედითი ნაბიჯები ქვეყნის შიგნიდან, რომ მივიქციოთ ყურადღება. ამიტომ მსგავსი პრეცედენტები დასავლური სამყაროსთვის, თავისუფალი სამყაროსთვის მნიშვნელოვანი არის ადამიანი, როგორც ინდივიდი და ღირებულება და როდესაც გამოდის მთავარი ოპოზიციური პარტიის ლიდერი და ამას შენ ხედავ, გამოდიან სამოქალაქო აქტივისტები, სასულიერო პირები, საზოგადოების სხვადასხვა სფეროს წევრები და იწყებენ მასობრივ შიმშილობას. ამ დროს ჩდება განცდა, რომ ამ ქვეყანაში რაღაც ხდება კრიზისი რეალური და თვალხილულია. ამიტომ ეს ყველაფერი ჩემი აზრით გამოიწვევს საერთაშორისო საზოგადოების ყურადღების კონსოლიდაციას, ერთი და მეორე, მოლაპარაკებების პარალელურად აი ინიციატივის, რომელიც ჯერ არ დაწყებული პროცესია, თუ შედგა, ხო, ეს იქნება ერთგვარი დამაჩქარებელი ბიძგის მიმცემი ფაქტორი, ჩემი აზრით, შესაძლებელია არა პერსონალურად პრეზიდენტ ზურაბიშვილის მიმართ, ან თუნდაც ბიძინა ივანიშვილის მიმართ, არამედ საერთაშორისო საზოგადოებისთვის, რომ ისინი დარწმუნდნენ, რომ ეს ქვეყანა, სადაც მათ პრაგმატულადაც და ისეც ჩადეს უამრავი ინვესტიცია, მართლა ნელ-ნელა ხდება დემოკრატიის სასაკლაო და აქ ადამიანები უბრალოდ ცხოვრებას ვეღარ შეძლებენ. აღარ არის აქ პარტნიორობაზე საუბარი. ამიტომ კი ის
ისტორიულ გზაგასაყარზე ვართ, ამ ისტორიულ გზაგასაყარზე ყველამ უნდა ვიპოვოთ ჩვენი როლი ამ ბრძოლაში და ჩემი როლიც ერთ-ერთი არის ეს, რომ როდესაც ჩვენ გამოდიოდით პარლამენტის წინ 20 ივნისის შემდეგ, ერთი წლის თავზე ამნისტიის მიღება როცა უნდათ და პირადად მე საჯარო ვთქვი, რომ ამ ადამიანებთან ერთად პირობას ვდებ, რომ ბოლომდე ვიბრძოლებ იმისთვის, რომ აი ეს ხელისუფლება, რომელიც ამნისტია მიიღო და ერთ ქვაბში მოხარშა, ეს ვთქვათ, ანტისაოკუპაციო აქციის დამრბევები და მშვიდობიანი დემონსტრანტები, მათთან ერთად ბოლომდე ვიბრძოლები რეჟიმის რღვევამდე, აი ამას ეხა გავაკეთებთ ყველა ერთად. სხვადასხვა ფორმები თანმიმდევრული გეგმაზომიერი პროტესტით. სხვა გზა უბრალოდ არ არსებობს. ამ ყველაფერს თან უკვე დაერთვება შესაძლებელია ეს პროცესის და მთავარი. არა და არასდროს არასწორი ფორმულირებაა ჩემი აზრით ყველაფერში. ყველა გზა უნდა ვცადოთ და ყველა გზა უნდა გამოვიყენოთ. არა და არასდროს თქვა კი, ჩვენ გვახსოვს ზურაბიშვილმა, როდესაც ჯერ გადათქმული სიტყვა, თქვა მან, როდესაც ლაპარაკი იყო პრეზიდენტ სააკაშვილის შეწყალებაზე, თუმცა მან ბოლო გამოსვლაში, როდესაც ილაპარაკა ეროვნულ თანხმობაზე, თქვა რომ არაფერი არ არის გამორიცხული. კი ბატონო, ნიკასანაც ასევე მინდა იგივე კითხვით გადავიდეთ. თქვენ ხართ ხალხი, რომელიც მუდმივად მონაწილეობდა პიკეტირებაში, სხვადასხვა ტიპის საპროტესტო აქციებში, ხო, რომელიც არის შემადგენელი ნაწილი ამ სტრატეგიის, ხო, რეჟიმის მოღლა და რომელიც გამოიყენებოდა სხვადასხვა ქვეყანაში და გამოიყენება იმისათვის, რომ რაღაც ავტორიტარიზმს ებრძოლოს სამოქალაქო საზოგადოება. აი შიმშილობის შემდეგ მართლა შეგრჩება თუ არა ძალა? ყველა აქტიური ადამიანი თითქოს ებმებით, ნაწილი ხო ყველა არა, მაგრამ დიდი ნაწილი შესაძლოა ჩაებათ ამ შიმშილობის პროცესში. ეს ხო არ გამოგაცრეთ ფიზიკურ ძალას იმისათვის, რომ შემდეგ პროტესტის სხვა ფორმებს მიმართოთ. ესეც ხო საფიქრალია? აბა ნიკარას გვეტყვის ამაზე და მე იგივე კითხვა, იმიტომ რომ ეს არის თემა და მნიშვნელოვანი თემა, ფიზიკური ძალა. მოგესალმებით პირველ რიგში, რაც შეეხება გამოფიტვას. უკვე წლებია ვიბრძვით ქართული ოცნების წინააღმდეგ. წლებია ქუჩაში ვდგავართ ადამიანები და უბრალოდ ფაქტია რომ არ ვიღლებთ. არ დავიღლებთ იმისთვის რომ ვიბრძოლოთ ამ ქვეყნის თავისუფლებისთვის, ვიბრძოლოთ რუსეთს, რადგან ჩვენო წინაპრება თავის შეაკლეს იმას რომ რაღაცნაირად ეს ქვეყანა ყოფილიყო თავისუფალი და თავისუფლებისთვის ბრძოლა დღეს გადის მიხეილ სააკაშვილის თავისუფლებაზე. ამ ქვეყნის თავისუფლება დამოკიდებულია იმაზე რომ ეს ადამიანი დღეს იყოს გარეთ და ამისთვის უბრალოდ უმოქმედობა დღეს არის დანაშაული. ყველა ადამიანმა უნდა ვიმოქმედოთ, რადგან უკვე ხედავთ რომ ეს ქვეყანა აღარ დგას დემოკრატიის რელსებზე და უნდა დავაბრუნოთ კვლავ იმ განვითარების ეტაპზე, რა განვითარებაც იყო თუნდაც 2003 წლიდან, როდესაც მიხეილ სააკაშვილი ჩაუდგა სათავეში ნაციონალურ მოძრაობას და ქვეყნის განვითარებას. ამიტომ ყველანაირად უნდა შევეცადოთ, პროტესტი უნდა იყოს მწვავე, მაგრამ დავეთანხმები ბატონ ნიკამელიას, რომ სისხლის ღრვა არ უნდა იყოს. პროტესტი უნდა იყოს მწვავე, მაგრამ პროტესტი უნდა იყოს მშვიდობიანი. ფიზიკური ძალა შეგრჩება თუ არა, რომ ამას გეკითხებით? ფიზიკური ძალა. იმიტომ რომ ძალიან შიმშილობა არის, ძალიან რთული გამოწვევა ადამიანის ჯანმრთელობისთვის და მერე შემდეგ რეაბილიტაცია სჭირდება დიდი ხანი და ფიზიკურ ძალას გაცლის ეს და ჯანმრთელობა სერიოზულად აზიანებს და ფიზიკური ძალა გჭირდებათ იმისათვის, რომ სხვადასხვა ტიპის პროტესტებში ჩაერთოთ. კი, მაგრამ ქართულმა ოცნებამ სხვა გზა აღარ დაგვიტოვა. დღეს ხედავთ რომ ამ წუთს მასეთ ასობით ადამიანი უკვე შიმშილობს და სხვა გზა არ აგვაქვს უკვე რომ სხვა გზას ვიმართოთ, მაგრამ ჩემი აზრით ეს ყველაფერი შედეგს მაინც გამოიტანს, იმიტომ რომ საზოგადოება ამ შემთხვევაში უნდა გაერთიანდეს და ეს გაერთიანება გამოიწვევს რაღაც მხრივ იმ კონკრეტულ შედეგს, რა შედეგისთვისაც ვიბრძვით. და რაც შეეხება ფიზიკურ დაღლას, არავითარ შემთხვევაში არ მივცემთ პირველ რიგში ჩემ თავს არ მივცემ უფლებას, რომ თუნდაც აი ამ შიმშილობით არ დავიღალო, მაგრამ ეს ყველაფერი ჩემზეც არაა დამოკიდებული. აქ მთავარია რომ საზოგადოება გაერთიანდეს და ერთიანობა მთავარი, სანამ არ იქნება ამ ქვეყანაში თანხმობა და ეროვნული შერიგება, რასაც ეროვნული შერიგება უნდა მოხდეს იმისთვის, რომ ეს ქვეყანა განვითარდეს და შემდეგ ყველა ერთად უნდა შეუდგეთ საქმის კეთებას. და ამ პოლიტიკოსებიც ყველა ერთად უნდა გაერთიანდეს, არ უნდა იყოს დაყოფილი. და უნდა ჩამოყალიბდნენ იმ აზრზე, რომ ერთხელ და სამუდამოდ ამ ქვეყანაში უნდა დასრულდეს პოლიტიკური დევნა. სანამ პოლიტიკური დევნა არ დასრულდება ამ ქვეყანაში, მანამ ეს ქვეყანა წინ ვერ წავა და უბრალოდ განვითარებელი ქვეყანა დავჩევით ჩვეულებრივ. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა. ხო, ნიკა, რას ფიქრობთ? ფიზიკური ძალა არა, პირველ რიგში აქტიური ხალხი, პროტესტში მონაწილე ხალხი ებმება შიმშილობაში და ეს ფიზიკური ძალა მართლაც ესე პრობლემაა. დარწმუნებული ვარ, თუ ჩვენი ფიზიკური ძალა დაიფლითება, პარალელურად ძალიან ბევრ ადამიანს ფიზიკური ძალა მოემატება. და ამაში ვარ ღმართ დარწმუნებული. იცით, ნამდვილად ძალიან ვურთხილდებით
ერთმანეთის ჯანმრთელობა პირველ რიგში საკუთარ ჯანმრთელობას რა გითქვა რომ გააჩნია რა ფასი იხდი რომ ჯანმრთელი ადამიანი იყო რა ფასი იხდი არ გაამწავო სამართლიანი პროტესტი მხოლოდ იმიტომ რომ ჯანმრთელობა ზიანი არ მიაყენა მაგრამ სამაგიეროდ გეცოდინება რომ თავ დასხმული ივლი ამ ქალაქში გიღის კი ბატონო მაშინ ძალიან ადვილია გაუთხილე ჯანმრთელობას მაგრამ როგორც ვთქვი სულ თავში მარტო ერთი სანდრო მელიასთვის მიღის ბრძოლა თავი დავანებოთ ყველაფერს მარტო მხოლოდ ერთი ბავშვისთვის და მისი თანატოლებისთვის თქვენი შვილებისთვის მიღის ბრძოლა იმიტომ რომ მაშინ მათ მოუწევთ ჯანმრთელობისთვის ზიანის მიყენება ამიტომ ფიზიკური ძალა აღდგენადია მაგრამ სახელმწიფოს თლიანობა მუხტი შეიძლება აღდგენადი ვერ იყოს გარკვეული პერიოდის განმავლობაში და ეს გარკვეული პერიოდი ძალიან ძვირი ფასის გადახდად დაუждდეს ერს და არა საუბარი 1 და 2 წელიწადზე და ამ საშიშროებას ხედავ არც ერთი არ არის აღაზრს გასული აქ ამ შენობაში ვინც იმყოფება და შენობის გარეთ ხედავთ ამ საფრთხეს ნამდვილად ხედავთ ამ საფრთხეს და აღარც იმალება ნიკა საუბრობდა ხო ახსენა სუვერენულ დემოკრატიას ხო ხა საუბარი მიდის ხა აქტიური საუბარი დაუმალავი ამბობენ ჩვენ სტრატეგიულ პარტნიორებთან გინკერძო და გინსაჯერო საუბრებში რომ თქვენ ნუერევით ჩვენს შიდა პოლიტიკურ დღესასრიგში ნუ გვიდგენთ ნუ გვახვევთ თავს რომ სასამართლო სისტემაში რეფორმა ისე გატარდეს როგორც ევროკავშირში მიგაჩნიათ ეს რომ ჩემი სიტყვები არ არის იმ ეტაპამდე მივედით როდესაც სახელმწიფო ან პოლიტიკური თანამდებობის პირი საჯაროდ ამაზე საუბრობს და მისი გადმოსახედი და კუთხეში მოაწყვია არაერთი ჩვენი მთავარი პარტნიორი და ეხლა თუ მაინდა-მაინც გვინდა რომ ფიზიკური ჯანმრთელობა არ დაგვისუსტეს კი ბატონო მაშინ შეიძლება გავყვე ამჟელობაში მაგრამ არ მიგეს ნამდვილად არ მიგეს და ძალიან ბევრი ადამიანს არ მიგეს ძალიან ბევრი მაგრამ საუბარი არის ხო არა მხოლოდ მიხეილ სააკაშვილზე როგორც ძალიან უსამართლო პატიმრობაში ყოფ ადამიანზე უსამართლოდ ყოფ პატიმრობაში ადამიანზე რომელსაც შესაძლებლობაც არ აქვს სამართალი დაამტკიცოს ხო ადამიანი რომ იყოს იმ პოზიციაში ჩაყენებული რომ თეორიული შანსი იარსებდა სამართლიანი სასამართლოდ ესარგებლა ხო ჩვენ ხედავთ პარალელურად სხვანაირად მოიქცეოდა დარწმუნდა სხვანაირად მოიქცეოდა ჩვენ არც მაშინ გამოაცხადებდა შიმშილობას მიხეილ სააკაშვილი როდესაც გამოაცხადა დაელოდებოდა თუნდაც ერთი წელიწადი დასჭირებოდა მას თუნდაც წელიწად ნახევარი დასჭირებოდა მას პოლიტიკოსი არ არსებობს აქტიური პოლიტიკოსი პრაქტიკულად არ არსებობს ვის წინააღმდეგაც არ მიმდინარეობს პოლიტიკური დევნა ასჯერ ითქვა კიდევ ასჯერ უნდა ვთქვათ ბადრი ჯაფარიძე მამუკა ხაზარაძეს დაიჭერს არ დაიჭერს და ავტოწესს ვიზია დამოკიდებული სამართალზეა თუ რომელიღაც ნორმაზეა არა რაღაცა ჯგუფზეა დამოკიდებული თუ მათთან ხარ შენ ძალიან ახლო ურთიერთობაში ან უბრალოდ მათ ტალღაზე ხარ და პოლიტიკურ მათ ინტერესებს ითვალისწინებ თუნდაც მოკალე ადამიანი მნიშვნელობა არ აქვს გაგათავისუფლებენ აი რაზე თქვენ ვისაუბრეთ ხო თუნდაც მოკალე ადამიანი ჩვენ ხედავთ რა პირდაპირ ეთერებში ვართ ფიზიკური ანგარიშtorების მსხვერპლები და ადამიანებს არც კითხავენ და სადღაც ამ დროს თავდასხმელს რომელიღაც ეთერში მიდიხარ რასაც საკითხზე საუბრობ და მე სუსი გიბარებს ანუ არ დატოვეს არც ერთი საბჭო ამხანაგობის თავმჯდომარეა კორპუსის ხალხო მთელი სუსი იმაზე მუშაობს რომ იქაც თავისი ხელდასხმული ადამიანი ყავდეს სადაც წუდება მათი საზაზეები რომ გააკონტროლონ თუნდაც ერთი კორპუსი 16 სართულიანი და რეჟიმი აბა სხვა რა არის ხალხო და ეხლა ნუ მესაუბრება ნუ რა ვინდრო იცით რა ჯანმრთელობა ზიანი მიადგება და მე ძალა გეყოფა მეყოფა ძალა მაგრამ ჩემი შელახული ჯანმრთელობა უფრო ძვირფასია თუ ჩემი შვილის შელახული პოტენციური ხვალაზე ჯანმრთელობა ჩემთვის რა თქმა უნდა მეტად სანერვიულოდ ჩემ შვილს არ შეელახოს ჯანმრთელობა როგორც ვინმე უნდა ვიღაცა უბრალოდ რომელიღაც კრიმინალური ბანდის წარმომადგენელმა
იმიტომ რომ მოისურვა 10 და 15 წლის შემდეგ სიცოცხლე არ გამოასალმოს ჩემი ოჯახის წევრი. და ხედავ ამ განუკითხაობას და ეს განუკითხაობა ხოლმე ზრდდება. არ მოქმედება ახლა და მართლა გადადებ თავს და ამაში დააწმუნებ პირველ რიგში ბიძინა ივანიშვილს, რომ უკან არ იქნება დახევა სიცოცხლის ფასადაც კი აი ასე არაზოალობრივად. ან აღიარებ რომ ხარ კაპიტულანტი და ბრძოლას გაეთიშები. ვიღაცები გაეთიშებიან ამ ბრძოლას, ბუნებრივია. გაეთიშებ ვერ მოთხოვ ყველას. მე არ გულისხმობს შიშულობის ამ აქტში მონაწილეობას არ მონაწილეობს. უბრალოდ დაიღალა, გამოიფიდა, კი ბატონო. დიდი გამარჯვებები როგორ მოდის ახლა სხვაგვარად არ მოდის. იღლება 9 წელიწადია გერბზის რეჟიმი, ხო? ახლა დამღლელი არის ემოციურადაც, მაგრამ ისტორიულად ყოველთვის მუდამ ასე იყო და ასე იქნება საზოგადოების ყველაზე აქტიური ნაწილი, ჯგუფი, ვინც ავანგარდში დგას ბრძოლის, ის არის ტონის მიმცემი. და გამოფხიზნება საზოგადოების აქცევით, ხო? გამოფხიზდება საზოგადოება. იმ ყველა ადამიანს უნდა დარწმუნება, რომ ჩვენი ხელისუფლებაში მოყვანის ბრძოლა კი არ არის ახლა. ცვლილებები რომ შესაძლებელი გახდეს ოდესმე აი ეს ბრძოლა არის. იმიტომ რომ ადამიანმა ჩვენ გვითხრათ ცვლილებები არ იქნება. იქნები მე სანამ ვარ ცოცხალი. ამიტომ ბრძოლა არ არის ნაციონალური მოძრაობის ხელისუფლებაში მოყვანისთვის ახლა ამ კონკრეტულ მოწმობ პერიოდში. ჩვენ ვინდა რეალურად ქვეყანაში ბანსაჯულა პოლიტიკური არ იყოს, პოლიტიკური პარტიები არ ყავდეს, არ გემუქრებოდნენ, არ გიყავდნენ არჩეულ დეპუტატებს. არ გაგვიებდნენ რომ არიან ქურდები და ამას მერე უნდა შევხვდე ინერტულად და არანაირი კორუფცია და კორუმპირებულები ესენი არიან უბრალოდ დიახაც მძარცველები რომელიც იპარავენ. აი ეს ორი რეალობა გვაქვს რა ერთი. კი ბატონო. ხო, მივცეთ საშუალება. ქართული ოცნება ქადაგებს, ასეც ქადაგებს და რა რეალობასაც შენ გიქმნის და მეორე რეალობა რომელიც ჩვენ უნდა შექმნათ ქართულმა ხალხმა. ან შევეგუოთ, ან ვიბრძოლოთ შესაძლოა. ჩვენ ვიბრძვით. ძალიან ბევრი ვიბრძვით. და თავარი და მე ამაყება ნამდვილად რომ მიუხედავად იმისა რომ ზივა ნაციონალური მოძრაობის ლოგოს ქვეშ ეხლა, ხო? თქვენ უფრო ზიქრობთ ეხლა ვიდრე მე, მაგრამ ხო, ნაციონალური მოძრაობის ოფისში ვარ. ესე გამოვიდა. ნაციონალური მოძრაობის პარტიის თავმჯდომარე მის წევრებთან ერთად მეგობრებთან საუბრობთ რომ დიახაც ჩვენთვის მნიშვნელოვანია ცვლილებები პირველ რიგში. და მე არ ვიცი კონკურენტულ გარემოში ძლიერმა გაიმარჯვოს. მაგრამ არჩევნებზე წასვლა არ ასოცირდებოდეს ჰეროიზმთან და ჰეროიკულ რაღაცა გადასადგამ ნაბიჯთან. ჩაკუჩი არ უნდა მიქონდეს არჩევნებზე საარჩევნოებაზე რომ მიდიხარ თავი რომ დაიცვა. და ესე რა ქვია ჭადი და ყველი და ქათმის ბარკალი და არ ვიცი სასმელი საჭმელი არ უნდა შეუგზავნო კომისიის წევრს დილის 8 საათის 8 საათამდე ერთხელ სამუდამოდ. შეიძლება ელექტრონულ ფორმატში ჩატარდეს არჩევნები, რა თქმა უნდა შეიძლება, მაგრამ ნება არ არის ამ ყველაფრის. ამიტომ აი ამ ყველაფრის ცვლილებებისთვის ვიბრძვით. და მე გადაწყვეტა ამორჩეველმა ჩვენ უნდა ვიყოთ ხელისუფლებაში თუ სხვა რომელიღაც პარტია თუ ამ პარტიების კი ბატონო, მე ესეთი წინადადება მაქვს, რომ ჩავიდეთ ქვემოთ დაგვრჩა გიორგი კირთაძე, მირტად ხამადაძე და გიორგი ბოტკოველი, იქაც იქნებიან ქვემოთ და ქვემოთ გავაგრძელოთ თან ნახოთ რა ინფრასტრუქტურა ეწყობა, მაყურებელს აუხსნათ რა პირობებში მოუწევთ ადამიანებს შიმშილი, ეს ძალიან მნიშვნელოვანია, ხო? ესეც იმიტომ რომ ზამთარი არის, ძალიან სიცივეა, კიდევ უფრო აცივდება. და აი ქვემოთ გავაგრძელოთ საუბარი, ვნახოთ კიდევ იქნებ ახალი ინფორმაციაც მივიღოთ, ასე ვთქვათ, ამ ოთახის მიღმა რამდენი ადამიანი მოხალისე შეგროვდა, რომელიც ამ მასობრივ შიმშილობაში მიიღებს მონაწილეობას. რეკლამაზე გავალთ და რეკლამის შემდეგ უკვე ნაციონალური მოძრაობის ოფისის ეზოდან შემოგიერთდებით, სადაც ეხლა მიმდინარეობს მონტაჟი კარვების.